განსაკუთრებულად მიყვარს ეს სიტყვა პერსონა და განსაკუთრებულად მიხარია დღევანდელი პერსონის წარდგენა, რადგან სრულიად გამორჩეული ექიმი და საზოგადო მოღვაწე. მე ამ სიტყვის თქმას არ მოვერიდები და მე უკვე განსაზღვრავთ, რატომ მინდა ამ ფორმულირებით ვისაუბროთ ბატონ დავით გაგუაზე. სანამ მას მოვიწვევდეთ სტუდიაში, მანამდე მინდა ამოგიკითხოთ რამდენიმე წერილი, რომელიც სოციალურ სივრცეში პირველივე მისი სახელი და გვარის ჩაწერისთანავე გვხვდება. საუკეთესოთა შორის საუკეთესო ბატონი დავითი. ჩემი უსაყვარლესი ექიმი, უდიდეს პატივს ვცემ. ბატონი დავითი არის უაღრესად მცოდნე და თავისი საქმის პროფესიონალი. ამავე დროს ძალიან დადებითი პიროვნება, დიდი მადლობა მას. ადამიანი, რომელსაც უნდა ენდო თავიდან ბოლომდე. ნომერი 1 თავის სფეროში საუკეთესო პროფესიონალი და ადამიანი. ორივე შვილი ბატონი დავითის დახმარებით მყავს. დავპირდი რომ აღარ მივიდოდი, მაგრამ გეგმაში მაქვს კიდევ ორი შვილი და ისინიც ბატონ დავითთან. მოკლედ ადამიანი, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით ემხმარება ჩვენს ქვეყანას გამრავლებაში და რომ შეკრიბო ყველა, რაც 40 წლის განმავლობაში ბატონ დავითთან გაჩენილა, ალბათ დინამო სტადიონი არ ეყოფა თუ ყველა მოიყრის თავს. ამ კუთხით განსაკუთრებულია მისი საქმიანობა და მე ახლა დიდი სიამაყით მინდა ბატონი დავით გაგუა ვიწვიო სტუდიაში მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი გთხოვთ, მობრძანდეთ პროფესორი და დაჯილდოებული ჯეოსენის მიერ მარიკა ადამიანი, რომელსაც არასოდეს ტელეფონი გთხოვთ ბატონო დავით. არასოდეს რა? არასოდეს ტელეფონი არ აქვს გამართული. 24 სიძე მას სულ ჩართული აქვს. რა იცი ვინ ურეკავს და რატო ურეკავს? ბატონ დავით, როგორ ბრძანდებით? მადლობთ კარგად, თქვენ როგორ ბრძანდებით? მადლობა მოწვევისათვის. კარგად, დინამო სტადიონზე ეთანხმებით ნიკოლოს. დიახ, ეთანხმებით. 60000-მდე ადგილია და ზუსტად უახლოვდება ამ რიცხვს თქვენს მიერ დაბადებული ბავშვების რაოდენობა. როგორც ვიცი, ადრე უფრო მეტი იყო, მაგრამ დღევანდელ დღეს რეკონსტრუქციის მერე დინამო სტადიონზე უფრო ნაკლებია და შესაბამისად ალბათ ჩემი პაციენტები დაეტევია დინამო სტადიონზე. თუ პანდემიურად დავსვათ, 3 დღე დაგჭირდება რომ ატაროთ ეს ხალხი. ბატონ დავით. აი ხა, ყველა ერთნაირი 40 და 10 1000-ივე ერთნაირი ხო არ იქნება ალბათ განსაკუთრებულად დაგამახსოვრდა ზოგიერთი იყო გართულებული შემთხვევა. მოდი ჯერ რო გითხრათ, ყველაზე უფროსი რამდენი წლის იქნება რომ ეს თქვენთან გაჩნდა და შემდეგ უკვე გაიხსენოთ ყველაზე გამორჩეული შემთხვევები. უშუალოდ როცა მე ექიმობა დავიწყე, ყველაზე უფროსი იქნება 40 წლის. ყველაზე უმცროსი 1 დღის. 1 დღის. 1 დღის. კი ბატონო. ახლა ხوار გირეკავთ ვინმე, იქნება ვიღაცა. არა, ახლა ტელეფონი იგი. ჩახმა მაქვს ჩაწეული, ასე რომ შემდეგში ვუპასუხებ. ბატონო, აი ურთულესი პროფესიაა. ყველაზე ბედნიერი დღე შეიძლება უცბად რაღაც გართულებებით დაიწყოს, რაღაც სირთულებით, რომელსაც თქვენ იმითაც ხართ ცნობილი, თუ თქვენს კლინიკაში სხვა ექიმი მუშაობს, მაინც ულიქტრიალებთ, რომ თუ საჭირო გახდა თქვენ იმ წუთში იქ აღმოჩნდეთ. ხო, აი რა არის ის აუცილებლობა, რომელიც გჭირდება ექიმს, ოდესაც შედიხარ, რომ ადამიანს ყველაზე ბედნიერ საქმეში მიეხმარო? მე შევატრიალებ კითხვას და ასე ვიტყვი, რომელია კარგი ექიმი? კარგი ექიმი არის პროფესიონალი, მაგრამ ალბათ წესიერი და პატიოსანი რომელიც არის. შესაბამისად, მიანობა მედიცინის ისეთი დარგია, სადაც ერთი ადამიანი ვერაფერს ვერ გააკეთებს. იქ გუნდი უნდა იყოს ერთად. ამიტომაც არის, რომ ჩვენ გუნდში მე ყველასთან ვტრიალებ და ასევე ისინიც. აქ არის მულტიპროფილური გუნდი, რომელიც სხვადასხვა სპეციალობის. ამის დასტური მე ვარ ნიკოლოზი, იმიტომ რომ მე როდესაც ჩემი მეორე შვილი გავაჩინე, არ ვიყავი თქვენი პაციენტი, უბრალოდ თქვენს კლინიკაში მშობიარობდი სხვა ექიმთან, ვახტანგ ბარკალაიასთან და სამშობიერო ბლოკი რაც არის, ხო, იქ ვიყავით ორი პაციენტი, პარალელურ რეჟიმში მშობიარობდით, მე ვახო ბარკალაიასთან, ის სხვასთან. არც ერთს არ გეხებოდათ, უბრალოდ თქვენ არ გეხებოდათ არც ერთი მათგანი. ყველას თავის პატრონი ყავდა, მაგრამ თქვენ იქ იყავით, აი მორ მაგიდას შორის მუდმივად მოძრაობდით და მაინც თავარი კონტროლი და თავარი ხელი იქ იგრძნობოდა, რომ აი თქვენ თქვენს სამშობიერო ბლოკს აკონტროლებდით. აი ეს მაგალითი არის ალბათ ის, ხო, რაც შენ თქვი. კი, ნამდვილად. აი გუნდი ახსენეთ, ბატონო დავით, და გუნდზე მინდა გითხოთ. ყველა მახსენდება. ეხლა ჩვენ ყველას ბედნიერი დღეა, ყველასაც არ უნდა გითხოთ, როცა შეგეძინა შვილი, როცა შემეძინა კიტა ბატონ დავითთან, ვერაფერს ვერაცნობიერებ, მაგრამ მახსოვს ის გუნდი, დაწყებული ქალბატონი ნანულით, რომელიც ვარსკვლავია გაგუას კლინიკის დამთავრებული მარიკა ტყეშელაშვილი, რომელიც ყველა განსაკუთრებულად ძვირფასია ჩვენს. აქვს მნიშვნელობა პიროვნულ თვისებებს ამ გუნდის შეკრისას, გარდა პროფესიონალიზმისა? რა თქმა უნდა. აი რას აქცევთ ყურადღებას?
ნებისმიერ თვისებას ადამიანში რაც არის. როგორც ავთქვი, წესიერი პატიოსანი, ამის გარდა ის უნდა იყოს ძალიან თბილი, დღევანდელ დღეს ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახდა, როცა მოხდა ადამიანებს შორის რაღაც კულტურული დამოკიდებულება, პრობლემების თავის გულთან მიტანა აღარ არის ისეთი. ფიქრობ, რომ ყველაზე მეტი საინტერესო და საპასუხისგებლო არის ის, რომ სხვისი პრობლემების მიტანა იყოს ეს. თუნდაც დღევანდელ დღეს პანდემიის დროს, როცა ჩვენ თვითონაც არ ვიცით, როგორ უნდა წარმართოთ პანდემიის დროს ესა თუ ის ნოზოლოგია და შესაბამისად აქ ყველაზე დიდი ის არის, როგორ დაუდგება გვერდში პაციენტს. ექიმიდან აწყებული ნებისმიერი მედიკოსი. ისიც არის საინტერესო, აი 40 წელი ხდება მალე, რაც თქვენ დაანდებით ექიმი, ხო? და თქვენს ხელში გაიარა მართლა ამდენმა პაციენტმა და ამდენმა ექიმმაც. თუ იცვლება რაღაცაერთ მათი დამოკიდებულება ექიმების მიმართ, პაციენტებს გულისხმობ ან საკუთარი შვილების მიმართ, ამბოლო დროს უფრო მოდაში გახდა მამების შეყვანა და მის გულზე დაწვენა, ადრე ეს ნაკლებად იყო. აი ეს ცვლილებები თუ არის ესეთი თვალსაჩინო ამ 39-40 წლის განმავლობაში, რაც თქვენ მუშაობთ. როგორები იყვნენ შეიძლება ძალიან თვალსაჩინოა. პირველ რიგში თვითონ ეკიპთა საზოგადოებაში არის ცვლილებები. როცა მე დავიწყე და ძალიან ახალგაზრდა ვიყავი, ისეთი კორიფეებთან მომიწია მუშაობა, რომლებიც იყვნენ ძალიან ყვაწმოსილები და სხვა მიდგომები იყო. შემდგომში ჩემი თაობა მოვიდა და ახლა დღეს ჩემს შემდგომი თაობა არის მოსული. საერთოდ თაობათა თვა აი როგორც სპორტში არის, ისევე არის მედიცინაშიც. ამიტომ ჩვენთან ყველა თაობის ხალხი არის და განსაკუთრებით დღევანდელ დღეს ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახდა, როგორც ვახსენე, პანდემია არ ქონდა და დღეს ცოტა უფრო რთული არის მშობიარობის მართვა და საერთოდ სამედიცინო სფეროში მოღვაწეობა, თუ იმ თვალსაზრისით, რომ ესეთი ვერაგი მტერი ხოს, როგორც არის COVID-ი და მასთან ბრძოლასთან სხვა უხილავიტრებიც აქვს, როგორც არიან ანტივაქსერები და ასე და ასე შემდეგ. რაც შეეხება თქვენ კითხვას მამებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ადრე არ შეიძლებოდა მამები დასწრებოდნენ, ეს მიუღებელიც იყო განსაკუთრებით ჩვენთან საქართველოში, რომ мама არ უნდა დასწრებოდა მშობიარობას, мама და მშობლები მithumetes და დღევანდელ დღეს უკვე დამოუკიდებლები არიან. შეიცვალა ისე, რომ მშობლები თითქმის საერთოდ აღარ მოდიან და მარტო ცოლქვარი მოდის ვიზიტებზე და თვითონ მშობიარობის დროსაც შესაძლებელია ისე მოვიდეს მშობიარე თავისი მანქანით თვითონ საჭესთან, მანქანა სადგომზე, ავტოსადგომზე გააჩეროს, მოვიდეს იმ შობიაროს და შემდეგ დაურეგოს თითოეულ წავიდეს, მე მაგათაც იქახავ დატოვებული და ასე შემდეგ. ის ძალიან დამოუკიდებელი არის. მამების როლზეც მინდა კითხოთ. აი ერთმა ექიმმა მითხრა თქვენთან, რომ ზოგიო გადაბრუნებული მამის მობრუნებაში მიდისო ჩვენი ენერგიაო, რომ ხედავს ისეთი რთული და ისეთი პროცესია ხო. თქვენ რას ფიქრობთ ხოლმე, როცა мама იჩენს ინიციატივას, რომ დაესწროს შობიაროვას? მე ფიქრობ, რომ ეს დიდი პასუხისგებლობა არის. ისინი ერთბავშველოდებიან, ამიტომ ის გვერდზე დგომა თავის მეუღლისადმი ძალიან კარგი და მისასალმებელი არის. არის რაღაცა პრობლემები ხოლმე, როცა ცუდად ხდება, შეიძლება мама დიახ, როცა თავის მეუღლეს როგორც ქალს ისე ვერ უყურებს და ისე, მაგრამ ეს დროებითია და ისეთი არაფერი არ ხდება, რომ ამაზე უარი თქვა. მე ფიქრობ, რომ ეს ყველაზე სისუსტე განსაზღვრავს, თუ რა განსაზღვრავს? თუ არეკას ხა იქით მიყავს კაცი ყურებით ხდება, ცო. არა, ეს კი არ მინდა. იქნებ რაღაცა მართლა ისეთი წარმოუდგენელია, რომ არ გონიათ, რომ აი ეს ყველაფერი ხდება, როდესაც ბავშვი იბადება. აი იცით რა, პირველ რიგში ფიქრობ, რომ თვითონ ადამიანები შეიძლება მოუზადებელი იყოს და ფიქრობს, რომ ვერ შეძლებს და ასე შემდეგ. პირიქით, მე ფიქრობ, რომ ზუსტად გვერდში დგომა მაშინ ჭირდება, როცა ადამიანს უჭირს, ხო? და მის მეუღლეს უჭირს თავის შულსაჩეს და იქ და იყოს ეს. უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ბატონო, აი ძალიან ისეთი თემა არის, რომ ძალიან ცუდად ჟღერს, მაგალითად, როცა მამები თავის მეგობრებთან ერთად ქვევით შამპანურსვამს, თუ შამპანურსვამს კიდე არ უშავ რა, როცა ეძახით როზეკენი უნდა ვიქეიო და შემდგომში მე შეიძლება შემოვიდეს, როცა მათ უკვე ამ დავსრე ხალხს აღარ უნდა გაჩერება სახში უნდა წასვლა, უკვე ცუდათ არის, მეტი დალევა აღარ შეუძლია და იწება
გაუგეთე დამაჩქარებელი იქნებ საკეისო გააკეთე ჩარევაში იმაში. ნაბახუზებზე წავიდნენ. ხო, რო ოღონდ ერთი სული აქვს რომ დამთავრდეს, იმიტომ რომ ისე წასვლა არ შეიძლება სანამ არ იმშობიერებს და ეს ძალიან ცუდი ისაა და პირიქით ამ დროს მამებს სჭირდებათ გამაგრება და იქ ყველაზე კარგია. როდესაც გაქ ისეთი პროფესია, როცა მღამე მიყვით აღლილის სახში, უცბად გირეკავენ და უკან უნდა მიბრუნდეს სამსახურში. შედიხარ საოპერაციოში, სისხლი არ ყოფნის პაციენტს, გამოდიხარ უსხავ, შედიხარ ისევ გამოდიხარ და კიდე უსხავ. და ეს ყველაფერი არის თქვენი მაგალითი, ხო? რატო უნდა გინდოდეს? ან გინდოდათ თუ არა, რომ თქვენი შვილები იგივე გზას დადგომოდნენ და იგივე პროფესია, ურთულესი და საპასუხისგებლო პროფესია ერთ შედგან მისი შვილები სამედიცინო სფეროში მოღვაწეობენ. კარგი ისახსენეთ. პირველ რიგში 40 წლის წინ მართლაც ესე იყო. ბევრჯერ ყოფილა და ერთ ოპერაციაზე ორჯერაც გამოსულა, როცა სისხლი გადავასხი და უკაშევრულებული ვარ. ასევე მქონია ბინაზე მშობიარობები, როცა ვეღარ ვასწრებდით კლინიკაში მოყვანას. შესაბამისად მედიცინაც ისე განვითარდა, რომ დღევანდელ დღეს უკვე აღარ არის ის, რომ სისხლის გადასხმა მჭირდებოდეს და მე გამოდიოდე. შესაბამისად ჩემი შემცვლელებიც ბევრი არიან და თქვენ ერთმანეთის გვერდში დგომა ზუსტად ის არის, რომ ხანდახან ხანგრძლივი ოპერაციის დროს ხშირად არის, რომ ჩვენ ერთმანეთს ვენაცვლებით. რაც შეეხება თვითონ შვილების პროფესიაში, ისინი ხედავდნენ დაბადებიდანვე, იმიტომ რომ ჩვენ მაშინაც ექიმები ვიყავით, მე და ჩემი მეუღლე, რომელიც სტუდენტობის დროს შევუყვდით, და მათ თვითონ აირჩიეს ეს პროფესია. ჩემი ორი შვილია მიანგინეკოლოგები არიან, ერთი მეორე ხაზი ფარმაციის ხაზით არის წასული და შესაბამისად მათ არჩევაში მიარჩევრებულა. თუმცა მე გულისკუნჭულში კი მინდოდა ყოველთვის რომ ყოფილიყო, მაგრამ ფიქრობდი რომ მათ ეს ცხოვრება გაელოთ როგორც მე გავიარე ამდენი უძილო ღამე, ძალიან ბევრი ადრენალინის გამოყოფა და სირთულეებთან ჭიდილი, ნამდვილად შვილებისთვის ძალიან მეწოდებოდნენ ესენი. თქვენი შვილების დაბადება თქვენ მიიღეთ ეს მშობიერობები თუ? არა, არც ეს მშობიერობაზე არ მიმიღია. არ შესულარ. აა სხვათაშორის მაშინ ისეთი დროც იყო რომ არ უშვებდნენ მამებს. არ უშვებდნენ მამებს და პირიქი დაბლა ჩავედი და ისე ამოვედი. ერთ-ერთის დაბადების დროს უკვე თავარი ექიმიც ვიყავი, მაგრამ მეც მინდოდა გამეცა და ის მამები რას განიცდიან და ქვევიდან ველაპარაკებოდი ჩემო უღლეს და აბა ბავშვი დავანახე თქო და მე ამდიოდი და ისე დახულობდი და შესაბამისად აი უკვე ჩემი შვილიშვილების დროს კი უკვე ცოტა უფრო აქტიურად ვარ, მაგრამ მაინც ასე ვთქვათ დისტანციას. ბატონ დავითის შვილები და მე ერთ სკოლაში დავდიოდით და ირაკლი და ჩემი და კლასელები იყვნენ და მე მახსოვს ყოველთვის ჩემი მშობლების დამოკიდებულება, რომ როგორ ასწრებს, რომ ყველაზე იმი იყო, კრება იყო, თქვენზე ყველაზე აქტიური მშობელი, რომელიც ყოველთვის ყველა პროცესში ჩართული იყო მისი შვილის სასწავლო საქმიანობაში, ხო? როგორ ახერხებდით, რომ აი ყოფილიყავით ესეთი მამაც და ესეთი პროფესიონალი, რომელიც ყველაზე თურ დროს შექმენით და აქციით ბრენდი თქვენი გვარი. ხო, ცოტა რთული ის არის, ალბათ დროის განაწილება ვიცოდი. ფიქრობ რა ასე, მაგრამ ყოფილა ისეთი შემთხვევებიც, რომ ახლა პირველად ვამბობ ამას ეთერშიც, რომ ყოფილა ისეთი შემთხვევაც, როცა პაციენტისთვის მანქანა დამწევია, მაშინ არ იყო მობილური და აი პაციენტს უჭირს ჩემი შვილები, რომელიც სკოლაში მიყვა და ჩაუმისვია და მითქვია ეს წადი და ერთმანეთისთვის ჩამებარებია და წავსულა გავქცეულობა. რა თქმა უნდა, იმ პაციენტის სასარგებლოდ ესა. რა თქმა უნდა, ახლა დღევანდელ დღეს რო უყურებ, რომ ბავშვის ესე დატოვება ძალიან რთულია, მაგრამ ალბათ ამიტომაც აღიზარდნენ და ამიტომაც გახდნენ ისინი ექიმები. ბატონ დათო, ერთხელ თქვით ესეთი რაღაცა, რომ ყოველთვისო ბედნიერად არ მთავრდება ოპერაციაო და რა არის გამოსავლიო, შენ თავს უნდა კითხო, შენ შეგეძლო უფრო მეტის გაკეთება თუ არა და თუ პასუხი არის არა და შენ ყველაფერი გააკეთე, ამით შვებას ვერ იგრძნობ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შენ თავთან მართალი ხარო. რა მინდა იცით რო გკითხოთ, აი ხშირად ფიქრობს ადამიანი ექიმი აი ესეთ შემთხვევებში? მერე კარიერის განმავლობაში ფიქრობ რა კი მე ყველა შემთხვევა მახსოვს. რთულიც არართული, არართული ალბათ არასეულს ასეთი მარტივი და უბრალო ყოფილა ისეთი შემთხვევები, რომ მithქვია გულში, რომ ოღონდ ეხლა როგორ მე გამომაყვანინ ეს ადამიანი გადამარჩა ისე საერთოდ აღარ გავიხედავ ექიმებისკენ და რო წამოსულა სახში და მარტო დარჩენილა ჩემ თავთან, სანამ სახში მივიდოდი და სანამ მეუღლე კიდე ყოველთვის მელოდებოდა,
და მას გაუნდობდი რა გზობები მქონდა. ამას ჩემთვის ფიქრობდი ეს იმ ანეკდოტის არ იყოს, ეს რა აზრები მომდის ახალხანებში და მეორე დილას ისე მეტი შემართები წავსულვარ. და ალბათ ესაც არის, რომ ალბათ ამიტომ დავიბადე და ამიტომ მოვედი ამ ქვეყანაზე, რომ ხალხს რას შემიძლია ამაში და დავეხმარო. რაც შეეხება თქვენ ნათქვამს, ნამდვილად ესე არის. აი მაგათად მე როგორ შეიძლება დამავიწყდეს სოფოკვაშილავა, რომელმაც 11-ჯერ გააჩინა ჩემთან. მანი ხელადობა გამოიჩინა და ეხლა მისი შვილები არიან უკვე და მათ შორის შვილიშვილიც შეეძინა. ყველა პაციენტი ასე მახსოვს, რთულიც, არართულიც და ყველა ის მიმიტანია გულთან, როგორც ჩემი შვილი. და ალბათ ეს არის, როგორც ჩულს უდგები, მერე არის შედეგიც. რაც შეეხება თქვენ რო ახსენეთ, ზუსტად ეს არის. ყველა შემთხვევაში მერე ვიხილავ ჩემთვის, რომ რამდენად სწორად გავაკეთე, რა შეიძლება შევცვალო შემდგომში, რომ შემოვა ასეთი პაციენტი, ასეთი სიტუაციაში რომ ვიქნები, როგორ შევძლებ, როგორ მიუდგები საკითხს და გეგმო და შემდგომში მედიცინაც ყოველთვის არ არის ისე როგორც ის, ის ზუსტი მეცნიერება არ არის, ის ვითარდება. მე ხშირად ხვარო ხოლმე ასეთ სიტყვას, რომ ის 2-2-4 არ არის ყოველთვის, ხან 3-ია და ხან 5 და შესაბამისად გეგმო რომ შემდგომში როცა პაციენტი და შემთხვევა მაქვს, ვიხსენებ იმ შემთხვევას, რომელიც შეიძლება 40 წლის წინ იყო, როგორ გავაკეთე მაშინ, მერე იმის შემდგომ რა შეიცვალა და დღეს როგორ შეიძლება მიუდგე. და ზუსტად ეს ფიქრობ, რომ ეს არის ექიმის განვითარებაც და პროფესიონალიზმიც. შეიძლება ერთი და იგივე პაციენტანაც ორჯერ სხვადასხვანაირად მოიქცე და შესაბამისად იმ დროისათვის ეს სწორი იყოს. მე მაგალითს მოგიყვებით, მაგალითად გაგიგიათ ალბათ არასწორი მდებარეობა პაციენტის და არის ჯდომი წინამდებარეობა, ხომ? როცა ექიმობა დაიწყე, ითვლებოდა ყველაზე კარგი ექიმი, ვინც შემოაბრონებდა. არა, ჯდომი წინამდებარეობას მიიღებდა და ის არ იყო საკეისროს ჩვენება და გავიდა წლები დაახლოებით 10-15 წელი ესე მუშაობ და მივიღეთ ესეთი ისა, რომ დადეს გაიდლაინ და პროტოკოლებზე რომ გადავედით, რომ უკეთესი იქნება, რომ ეს პაციენტები გაუკეთოთ საკეისრო კვეთა. შესაბამისად ერთ-ერთი ცნობილი ადამიანის შვილი, რომელიც ვამშობი არ და მერე დადიოდა, რომ ეს რა მაგარი ექიმია და რა კარგი ადამიანია, ესე კარგად ამშობიარა. იმ აწელში, შემდეგ აწელში მოხდა, რომ მეორეთ არის ორსულად და შეცვლილია უკვე. და მისი მშობლები შეცვლილია და ამობეგაც ეს საერთოდ უკითხავ ყოფილა, ალბათ არ წაუკითხიაო, რომ აი ასე ამშობიარა და გიჟივით მოიქცაო. და შესაბამისად უკვე მოინდომა საკეისრო კვეთის ოპერაციის გაკეთება. კიდე გავიდა 10 წელი, ის მესამე შვილზე დაორსულდა ეს ქალი. და კიდე შეიცვალა. და კიდე შეიცვალა, ახლა ისე დათეს, რომ არა, ისევ ის ვარიანტი ჯობია და ისა. ის კაცი მოვიდა ჩემთან და მითხრა, ბოდიშს გიხდიო, რომ მე ვარ, ესეთი შეხედულება მქონდა და ახლა მივხდიო რამდენად თანამედროვე და ნორმალურად ისაა. აი ზუსტად ესე ხდება. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ, რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად, იმედია არ გავაფუჭეთ თქვენი დრო, ახლა ვიღრამე შემთხვევაში. აი ეს ტელეფონი რეკავს ნიკო. წარმატებები უნდა გისურვოთ და ჯანმრთელობა, იმიტომ რომ ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენისთან ადამიანების ჯანმრთელობა ამ ბრძოლის პირველ ხაზზე, რასაც თქვენ აკეთებთ და წარმატებები, მადლობა და რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დაგიბრუნდებით. დიდი მადლობა მოწვევისათვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა.